Am crezut că europenii democrați ar fi certi lideri, ani mirotăze politicosi, mai slabă gătseam și mănat îl obișnuiți să certați să obrotim procesele ați mîm din arabsco. Anași, mă altcevat mîndă dauți o gariba și ulis trei ani vizitit Madrid, China, tot summit, ce vătăm am gătcon mîndă kit hot. Cioi năxet ramdeni mășe xodra, dai cadrșit ce gudzile au năxot gariba și ulis Erti, americal senator, eptan, meore, se cum Macron tan șehodra, romelic arvici, tram de hascat, zăl da sustații, mahle, rugit, hat, magram gauda, uproim, mazrom, este staționarul șehodra, i-o, Johnson tan șehodra, gaulit, coridor și șehodra, da, helis ce am urtume, va Biden tan, Esico, șehodra, bi princip, și rasa cioș, da, Charles Michel tan șehodra, esuco, i-o, magidas tan șehodra, salapara, cotașcarat, Romul Șemdecat, care a bășulma, da, era Twitter, da, mi s-a presam să hrumat, care a în Europa perspectiva asta, o ahlo, de bita, colp, scava, ketep, ce în hel, spreva, ca ketep, scoela, pers, rom, a uite, Europa perspectiva. Ras nișnau, sa ai es, șehodra, care a bășul, scardam, ce revit, ca stale, nahtova, nebula, bi, nu, nu, ai, ce a uite, ce în lideri, princip, și am de lider, tanir, trebuie să argui, nah, scari bășul, șehodri, ho. Arată ce a uite, troma, salien, sudi reputația, cu sa zvargar, te-ai locul, picot, că Johnsonis, Sahe, dan, o nișan doble vi, o magal, tot care e tan și ho drisas, e da, ho te se ocură, dar arat pe mine ce ho robor să-mi zic, ho, anu, ras nișan, da, esi, ho, ubral, tauzi, anu, bis vizit, ina, to samice, sadat, da, helice amurtme, bi, sadat, lidere bi arien, șekre bi, lebi, da, sakartul sa acuscrțeli istoria, am organizația asta, nu, tirto, bis, care e bașul, scandam, ugi, de bat, tu, Realurat, martlat, შეიძლება რომ ai gariba șulma, misi persoane, mi-ar trebui să-mi șeți solan, sa cartul se europul, perspectiv, mi-ar trebui să-mi șeți solan, tocmai rogorci, tocmai șleba tacat, rogorci diplomat. Ak va para, ki se hodre bi si si san, ragaz, heli, ce am ortuis, simkarit, ar șleba, še de ki are israc, da, idu rezoluție, še ai sari sura, ahali araperia, NATO, clau, aris, sigi. Ertkuli im 2008 წლის გადაწყვეტილების რომ ჩვენ გვაქვს ღია კარი და აუცილებლად ოდესღაც ოდესმე ისე იმზე ამოვა საქართველოში და ჩვენ მოხვდებით ნატოში და იქ ერთი ახალი მომენტი არის ის რაც უკვე რამდენიმე ერთი ორი თვეა უკვე ამაზე საუბრობენ რომ აუცილებლად არის საჭირო გაძლიერება Moldova, Herzegovina, Sakartvelo, Moldova, Ucraina. Აუცილებელი გაზი, იმიტომ რომ არის რაღაც საფრთხის ქვეშ ეს ქვეყნები, ხო? აი ეს არის ახალი და საინტერესო. ოღონდ რა მნიშვნელობა აქვს ამ ზრდას? ჩვენ ხელისუფლება რას პასუხობს ამაზე? ჩვენ დღემდე არ ვიცით, თორე რაც უკრაინაში ომი დაიწყო, ნატო ამას გვეუბნება, მაგრამ ჩვენგან პასუხი არის. ხო, არა, ეცით რა, აი ხა, ნუ ერთ-ერთ თქვენ კოლეგასთან მქონდა საუბარი ტელევიზიაში და იქ იყო ესეთი ისა. აი ნუ რა ლოგიკით არ უნდა უნდოდეთ ევროპაში გაწევრიანება? Rato goniaro arundao საქართველოს თავრობას რომ ევროპაში თქვა რაღაც დაახლოება მოხდეს კიდე. Აქ ერ არის ბატონო რა ლოგიკითაც არ უნდათ. Ყველაფერი კეთდება იმისათვის რომ მაქსიმალურად დავშორდეთ იმ რატო ეს არის სამსო. არ არის მათ ინტერესში და რატომ არ არის ეს მეორე საკითხია. Ეს ბატონ ბიზნეს გამოვარი რომ მას რაღაც საფრთხე იმუკრება რუსებისაგან ეს ერთია. Მეორე რომ არ უნდა ზედმეტი თავის ტკივილი და კიდე ხა იმათთან რაღაცა ესენი ურთიერთობები და რაღაც პასუხისმგებლობა რაღაც საკითხებზე. ეხა ის 12 პუნქტი რომ დაგვიწერეს რა თქვენ გონიათ შეასრულებენ არ შეასრულებენ რა თქმა უნდა. Არაფერი არ იქნება. Ეხა წავიდნენ ყველაზე ცუდი სცენარით. Ეს სცენარი არის მაქსიმალური დაპირისპირება ევროპასთან. Ანუ აი ეს მანევრი, რაზეც მთელი გაცემა ლაპარაკობ სამი დეპუტატის გამოსვლა, თითქოს იმას უნდა ნიშნავდეს, რომ ოცნება უშუალოდ მისი წევრების პირით აღარ გალანძღავს ევროპას. Ara, როგორ არ გალანძღავს? Da, ვიღაცები იტყვიან, აი სოზარს უბარი იტყვის და დიმიტრი ხუნდაძე აქეთ გალანძღავენ, ოღონდ ოცნების წევრები აღარ იქნება. Ერთხელ ხომ ნახეთ რა გააკეთა. Ara, მესმის, მაგრამ იქნება ფორმალურად ეს იმას ნიშნავს, რომ ოცნება აღარ გალანძღავს, მისი წევრები აღარ გალანძღავენ ევროპასთან, ნუ რა ვიცი, ყოფილი წევრები გალანძღავენ. Ну, ახლა ნუ დიდი ბოდიში, მაგრამ იდიოტი არავინ არ არის, მაშინ ახლა არც ევროპაში და ახლა მანევრია ახლა ამ ხალხის გამოყვანა. Არ ვიცი, წარმოდგენა რა მაქვს, ახლა ამით რო ვთქვა, არ
am bubene amas, o ce ne haunda gauhsnat carte, bida armi, mohdes, ragața. Ai mai es carte, bida gauhsna, im șatrișul, magat, sorit, vistina, merg, obahit, sahsnis, sulam, carte, sa amatra, amatra. Absurdia. Gauhsnilia, vici, tu, care Europa mundaro, da, guacțiu. Absurdia, ima zela, parakiro, vihața, ce ne omși, ce am unde. Nu, si sulelia, im to robro, sakatos, sumagat, arabs, arts teritoriul, si ehrame, arts ritschobrivi, raudenuba, iseti, da, arts și era ca barom. Ragața mnișnolobis meore pronti ikneba, oznamește pronti gaxnas ruseta. Nu ți ar mogut genelie. Si sulele, sam treși ai reben sa cartulos, tu mă indomes, ho? Nu, că s-o zari gama uite, mi to umrau la sobi, dar o să fac algata agmixnas, tu nu ți amain să arari se salien. Hețhli da mahvili realul versia, tu ne pira da dar me ce neba, tu nu ți amain stau suca, vi nu stiska rame ce neba, pro realul versia, tristus gama uite, ani es halchiristus gama uite, oane se ha, princip și rod sa umrau la soba și cu mașina țaru cirda timist, cum arasa cahlambu, pentru da sa le ceni om și certu am dat gata. Sit cu asit, am bob da sozari, da scoi bit sam bob da ne rot sa umrau la soba și cum obahit de sam bob da. Practicul a garibașului sam bob da, oi la am bob da, absolut. Garibașului sunt gama o să ne bida naru. Ar mați cu aragața, ma tibe, șele baragața, zime, ichidan am o idee, să aragați zime, da, da, așa ule, baragați, aragați, a chit. Problema. Anu sozari are cu alza autoritatea lui Tsonien, dar avela șuli, roi, tu si mascali ar gaua, tu ai და სახეები რომ და დაანახონთ რა ხსა ბუნებრივია მარტო ამისთვის არ არის ეს აბალი გაკეთებული ხო მართალი ხარ ხა ვისაც ბევრი ინსტრუმენტი აქვს იმისთვის რომ აი მაგალითად ევროპის ლანდღო თუ დაჭირდებათ როგორმე ხუნდაც და მით უმეტეს ყაველაშვილის გარეში გააკეთონ ეს რა შათირიშვილის წერილი არ ჯობია ხა ყაველაშვილის ლაპარაკს ამიტომ მე მგონია რომ მე მგონია რომ ეს ბმაში უნდა იყოს მაინში და სივრცესთანაც și da politicul sirtestan, ma choris, ce înșe guiza, ce se gamogdisro, ai gamovic, nu te magram, radganes, nu știu. Ai cele mai mari soare au dobenru, ai cele mai mari soare da ișalos, magram arvic, ideea exicațiunea gamovides romurau le soare da ișalos. Tu ești irde, ba, bidi na Ivan, ești umbrau le soare da ișalos, da ișalos. Irde, ba. Ai ce înhovic, ce le mai irde, ba, ișalos, da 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 ișalos, ისე იქნება ალბათ აქვს ხო ჩანაფიქრი მას უყვარს ეგრეთ წოდებული ტრიუკები ანუ რა ტრიუკია ანუ გამიჭirdება ამის გამოცემა მაგრამ ფაქტი არის რომ ამ სამ კაცზე ეს არ გაჩერდება ეს პროცესი ამაში ძალიან დარწმუნებული ვარ არა მხოლოდ ვერსიის დონეზე კი არა აი დარწმუნებული ვარ რომ აი მალე უახლო ეს მომავალში ჩვენ შეიძლება გავიგოთ სხვა გვარები არა მხოლოდ საპარლამენტო სიტუაციაში თქვა გავიგოთ იგივე მინისტრთა კაბინეტში რაღაცა გადაადგილებები რაღაც გადაადგილებები ანუ ეს პროცესი თავიდან ბოლომდე მართული არის ბიძინა ივანიშვილის მიერ და ის ამბავი რომ მითი იმის შესახებ რომ ბიძინა ივანიშვილი წავიდა პოლიტიკიდან გუშინ საბოლოოდ დაიმსხვრა ალბათ ის ადამიანებიც კი დაიჯერებდა ну ახლა რატო მაინდა გუშინ ხუნდაძე სოზარის გამო თუ ანუ ხუნდაძე სოზარი იყო იქნებოდა ეგ ყავლაში თუ კიდე სხვა გვარი ამას კი არა აქვს მნიშვნელობა ანუ ტრიუკი ჩატარდა ფაქტია რომელიც ჩაატარა ბიძინა ივანიშვილმა რატომ ჩაატარა ესე კი ამას გაგრძელება უნდა მოყვეს ხო აბა იმიტომ ხო რომ ხა საპარლამენტო თანამდებობები დაეტოვებინა ან ხუნდაძეს ან ყავლაშვილს რაც ადვილად შესაძლებლობათვის არ იქნებოდა მასში ეჭვი არ მეპარება ხო ესეც არ არის ხა რიგითი გარდა ამისა ანუ სხვა პრივილეგიებიც არის ამიტომ მე არ ვიცი ხუნდაძის შემთხვევაში ვიცი ყავლაშვილის შემთხვევაში არ ვიცი არ გუმშავერ და არ ვიცნობ საერთოდ ანუ ხუნდაძის მასეთ მარტივი დასათმობა ეს ამბავიც არ იქნებოდა მაგრამ ჩვენ ხუნდაძე გვახსოვს ეგრეთ წოდებული მიამბოხე ხუნდაძე
Gasot, ho, romul mat, Sandi de bădici am situația în care tu ești în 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 Gulis cum şemde gare vitare băsrom tavi davne bude. Îmi sapt chips romelit mas mukre bade mas absolut su obiectura teșini am sapt chips. Sari meori zâlian seriozuli. Sakitchi romelit meu picro promu caușir de ba ar gaiecces vitare ba cheli dar. Îmi dăm rom. Ai vitare ba gaiecces sad. Cucașii, martoarga, Ai me picro promis. Nu gândi aseti morcili și mătke la bară să desar colo. Homagra, mici morcili ca ți morcili cu el, si rogorski mocemulo, bașeile, bașeii, solus, si schoa morcili, schoa ca ți morcili, bistui stai, scrap sunt zadevas. RTS, da, meore am bavieri, ca aic nebian gargoli. Adamia nebirom, le mecele, pasa cu tartau și daina, hestala, da, și stați le bloboro, aic nevisiniți, ahar, mastematați, ahar udat, amerticați, cerdiu coșcopna. Nu, șeitele, ba, mi-a mamit, dar o. Desrom, umbraule sobis, ragața națiile, da, vă spun, ce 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 vă spun, Haribașul este aici, guve, tavsa, măsurabil, helsuple, tesari, siracli, cobahitis, anusa parlamentul, condita, cakem, comic, ahakalaze, anu, e sami, politicuri, aici, guve, chance, susi, aici, guve, romelis, misia, magram, ic, politic, arari, suprozitim, nici nu lovani, ce mat geneli. Am sami vedaj gupebaši, ma sel, ce s-a dulo condes, gargoeuli și șebi, sami vedaj gupe, sami ve iris misa martit. Mai magalitat ratom, ahmasul ebeli, heli supleba, practicul ăsta, da, icum de bara. Garibaș, mai sa garari, si se tive, mai sa garari. Ojem, tu ași, mașin, pirul jerzero, garibașuili, o ase routra, sunteți ahui de arta, o da, mere trisbolus, mai intru ca uida. Ase marti, o ase, ca sa șuie pe garibașuili, rogor, șans, ve garic neba. Amas, meu, emat eba, Obahidze romelit, arem holot sa parlamento, sa parlamento tribunidan, șeleba, vajerob, arem sa samartlo, mimartulebat misia, metnaklebat misia. Da, mesame aris ahakalaze romelit, sota ganzia gaze, uli magram, metnaklebat masa, nu resursi, sa ucma, cioris finansuri, am olasan ședarebit, upro meti ratingi, sa ucma. Da, deda calakis, deda calakis, arceul legitimuri mei. Me, minda, ai mist, mă rog, bizina Ivanișul, șeidleba, ukve, ama Damiane, mima. Vrebat șeidleba, am hotărât. Tia, armoudgenia, da, armoudgenia, da, ești dres, șeidleba, gada, da, kmaunda. Ukve, gada, imsa, da, salut, mașeleba, da, tia.
Amitom, mă picrop, rom, aseti, rogor ghitrat, aseti, ciak et ili, sirce, bidzi na Ivanișu, slavi rebistui, arconia, piruela, tax. Amitom, mas, eha uce, scola, mi martul lebit, kada, scos, tam, tamașita, dai scos, ahali, tam, șevide, ahali, tamașita, se vita, nu ești irdeva, ești cu istorie, ci da, vălzeț. Visul, visul, da, e pe cross, e hameti, are un ardar, ce-a. Ola, misiunea oponentului, visat, mit na kleba, trig sebastian, ca ulilia, cu sam kuhana și da, visat, raga, zuketebia, da, visat, elementul politica și opnisorul, cu izbizina Ivanișu, ce-a dat la pareche, va se haharmo i surub, ca morit schule, ho? Amit o mehana, ha, trogori, am bairo, ima și raga, mi to li-a dat. Mă citesc, ha, visi copili, partneri, bisuhridan. Nu, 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 misi, helebi, rame argabeton. Amitom, nahetro gori ambaveda, nu, ideea tauze, sancție, bistema, da, eksituia, am zomit chartulia, ekstueși, bidzina Ivanișulma, unda, muastros, da, gadaatshos. Amitom, da, gadaatshos. Salau pleba, nino, amistui si vzoda, amistui chaketa, amistui, da, vas rulep tu șeleba. Amitom, nahetrisit kmamida, merisit kmamida, nahetrinoro, amitom goniarom, is sami guariari knebam, ho. Da, uahloies momaval și me, belode bisqva, guare, tan democrati ulat gamoi urebodes, tan europis pirobebi sheasrulos, tan kuchashi gamosul khalqs ragatsnairat mouaros. Da, tan ambichebsat titi dauknios rame ashekeshalo. Da, tan ise ro ar daasanktsiron, es aris mis qolos didi. Amiton gambobro, zalyan rtuli realoba, zalyan dzime situatsiashe. Me piradat mimachnia rom gamoval mdgomareobashi. Es diagnozi shegvizlia dausat, bato mamuka. Rasulebi aks bidzina Ivanishvilis, chven vitsit amotsana rom მისი ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა არის, რომ აი მართლა რაღაც ისტერიული დამოკიდებულება აქვს ფულის მიმართ და როგორმე გადაარჩინოს მისი კაპიტალი, სინამდვილეში ჩვენ ნახეთ ხო, რომ ამიტომ დაიწყო დასავლეთის შანტაჟი, რომ რაღაცა მოეჩვენა, რომ სანქცირებულია მარტიდან თურმე მოეჩვენა და თურმე ამიტომ ერთის და ბოლოს გაირკვა რა აწუხებს და ქვეყნითა შანტაჟებს დასავლეთს, იმიტომ რომ რაღაცა ფულზე პრობლემა შეუქმნეს, მასთან ძალაუფლება გადაარჩინოს, ფული გადაარჩინოს. აღარ გამოდის და სანქციებს უნდა რომ გადაარჩეს, ხო? Აი რა სულები აქვს მას, აი ამის რე თეორიული შანსები არსებობს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? ეს მანევრებზე საუბრობდით ახლა და მე არ ვიცი რას მოასწავებს ეს მანევრი, მაგრამ ნუ რაღაცას ნიშნავს ალბათ, ხო? Ну, არ ვიცი რა, მე ამას შეიძლება მხოლოდ მარჩიელობა. Იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვნახეთ, იქ მთელი ჯგუფი იყო ჩართული აქ ლობისტების, იურისტების, რომლებიც ცდილობენ რაღაცნაირად აარიდონ ბიძინა ივანიშვილს ეს სანქციები და პრობლემებით საზოგადოდ. ეხა ეს რა ლოგიკა, მე მაგალითად მიკარნახებდა იმას, რომ რაღაცნაირად ამეხსნა ამ ახალგაზრდებისათვის, რომლებიც მის ქვეშევდომები არიან თავრობაში, რომ ცოტა შეერბილებინათ რიტორიკა და დავიწყებდი ლობისტების დახმარებით დაალაგებას რაღაც სიტუაციის დასავლეთში, ხო? იქ რაღაც მოთხოვნები არსებობს. ძალიან გაფუჭებული აქვს რეპუტაციაც და საქმეც. აი არ ვიცი ხა რა მოხდა და როგორ მოხდა, მაგრამ ყველაფერი დაიწყო რეზოლუციით. Ჩემი აზრით სწორედ ის იყო გადამწყვეტი, რომ აი ამ რეზოლუციაში თქვა, რომ ოლიგარქია არის საქართველოსში და საქართველოსში რეალურად დემოკრატია არ არის. ანუ და სანქციებს. ხო, ხო, იცით როგორი რაღაცა იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო. აი უკრაინაშიც არიან ოლიგარქები, მოდოს კი, მაგრამ იქ ისინი არ მართავენ. აქ ეს მართავს. მათი ქონება უკრაინის მთლიანში და პროდუქტის მესამედი არ არის. არა, 4%. ანუ ივანიშვილის ქონება მესამედია, ხო? ივანიშვილის 34. და მაგას, ანუ მაგას ვამბობ, ანუ იქ არ არის. არ არის, ამხელა გავლენა არ არის. გავლენა არ აქვს არც ერთ ოლიგარქს, ცალკე და არც ერთ ადამიანს. ფინანსური და არც ინსტიტუციური. იყო პოლიტიკური გავლენა, გაცილებით უფრო ძლიერი შესაძლებლები და იქ დაპირისპირებებიც იყო, იმიტომ რომ ყველას დავიჯარი ყავდა. პლურალისტული ოლიგარქიული გარემო აქ ერთი იყო. 3-4 ოლიგარქი ჯობია ყოველთვის ერთ ოლიგარქს, ესეც გასაგები. აქ ამ იმით დაიწყო. Კარგი იყო თუ ცუდი? ეხა სიმართლე ვიტყოდეთ, ეხა მე უბრალოდ ვერ ვფიქრობ, ცეთ, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამ რეზოლუციამ ჩვენ დაგვაკარგია ეს სტატუსი,
მართლა ესეა. Imitor ro ik ro gazhgerda oligarkia es imasnash demokratia ar arida shesabamisat eurokavshiri ver mokcemda am status. Es ert, magram meore mkhriv kho es mokces chven instrumente khelshio ragasnairat movitsilot oligarki tavidan. Aks ki shesazlebloba chven sazogadoebas da chven politikur klas imis imisa ro ეს ადამიანი მოიცილოს თავიდან. Აქ ლაპარაკი არა იმაზე რომ განდევნოს და რა ქვია ოსტრაკიზმი გამოუცხადოს და 10 წელი აღარ შემოუშვას ქალაქში, ხო, როგორც ბერძნულპოლისებში ხდებოდა, ხო? Არა, აქ ლაპარაკია იმაზე რომ ქართული ოცნების მოშორებით მთავრობიდან ჩამოაშოროს ხელისუფლებას. ძალაუფლება წაართვას ხელიდან. Აი ამის უნარი გააჩნია ქართველებს. Მე უკვე იცით რა, ცოტა ეჭვმეპარება, იმიტომ რომ მე აი ღიათ უნდა თქვა, ეხლა მაპატიოს იმ ხალხმა, ვინც აი მართლა აგულანთებულად დადის იქ აქციებს და ეს დავდივა. Როდესაც დაიწყო მთავრობაზე ლაპარაკი, რა ქვია, რაღაც შემოქმედებითი მომენტია, მთავრობისაც პოლიტიკოსები არ იქნებიან და იქნებიან რაღაც ისე. Იმ წუთშივე წამიხდა შთაბეჭდილება, იცით? რატომ? Imitom rom rogorc ki daiqeba laparakim tavrobaze qvelanair urtiertobas chaqeris khelisupleba ubrovd ar miigebs is ragatsam tavrobas romelits ragats gadamrcheneli ikneba ano ra ikneboda uketesi ro sheetavazebinat ragatsa sakonsultatsia sakonsultatsia sabjo romelits imbatono romelits monitorings masavda ganakhortsielebda im 12 punktis chesrulebaze ano na moetkhovat rigarashe archenobis imakhle is iqo qo tavari mashin Mașin, Carbatonino, Pirul Rixi, Patricemul Saharakia, Saharlamentul opoziției, unde am obrazat nebulico, Kitan, Parlamentul, dar este legat de Kitan. Dar, ca vizina, Ivan Ișule, sunt grave, să vom da, Kim Tkitso, Shen, Shen, Tauroba, nu. Nu, are realuri, da, are realuri, motiv nebiru, de sați, isme baho, hotebi, masro, arsadarmiu, este. Ar arăta reforme, bici cu pișe, când ne-l ligă, da, mi se se recomandați, bica, e tot, e tot, e tot, e tot, radicaluri მოთხოვნა უნდა იყოს ის რომ მაშინ კრიზისი უნდა შექმნა. Არა, რიგარეში არჩევნები უნდა მოიწყო და არ დაიშალო სანამ არ მიიღებ რიგარეში არჩევნები. Რიგარეში არჩევნების მოთხოვნა შეიძლება კრიზისის მეთაურობა და მე მგონია რომ ეს იქნება შემდეგი მოთხოვნა ნინო, ჩემი აზრით. მე 13 ივლისის აქტს შენმა პარლამენტმა მემთავრობა დამიმტკიცოს, აი ცოტა უცნაურია ძალიან და ძალიან, მაგრამ არა უშავს მთავარი ხალხი გამოვიდეს და პროტესტი გამოხატოს. Am ეს ეს არის ის რომ საზოგადოება პოლიტიკოსების გარეშე რაღაც იმგეს სულებს აკეთებს და ჩემი აზრით გამოსტილი პოლიტიკოსები არიან საქართველოს ძალიან ბევრი. Მაგრამ აქ არის ის რა მეორე სხვა რომ შევხედოთ აქ არის ტექნიკურ მთავრობაზე რეალურად ლაპარაკი რომელმაც რაღაცა ტიპის რეფორმები უნდა განახორციელოს. Და ეს ხო იმას ნიშნავს რომ შენ მთავრობა უნდა ჩამოშორდე საქმიანობას და მე ტექნიკური მთავრობა ვიღებ ჩემ თავზე რაღაც პასუხებს. Ну ხა, ну აბსურდულია ხა ეს. Ხო ხდები თუ ხა. Უცნაურია, კი, უცნაური ამბავია. გეთანხმებით, მე არ მინდა ხა ზოგადი კრიტიკით გამოვიდა ამ მოწოდებით. Ო, არც მე მინდა და ბოდიში მოვიხადე კიდევაც ამ შენ ჩემი შეგულება. მაგრამ ლოგიკური თუ დემოკრატია გვინდა დემოკრატიული პროცესის დროს ლოგიკური არის რიგარეში არჩევნების მოთხოვნა, მთავრობის გადადგომის მოთხოვნა. აბსოლუტურად გეთანხმები. აბსოლუტურად გეთანხმები. Პოლიტიკური პროცესმა უნდა შექმნას მერე რაღაცები, ხო? Ну, როგორ გავაგრძელოთ მაშინ ეს თემა. Ხო, ეს ტექნიკური მთავრობის საკითხი ცოტა ბუნდოვანია, თუმცა ვფიქრობ, რომ პროცესი მივა ამო არ უნდა იზარალოს პროტესტი რა დამთავრდა. იდგეს და მოთხოვნა დააკმაყოფილოს. გამოჩნდება მოთხოვნები დააყენოს თავის. აქ თავარი ხო არის გამოკვეთილი მოთხოვნა ევროპისკენ მიმავალი გზა, რომლიდანაც ეს ხელისუფლება სადღაც მიგვექაჩება, ხო? ეს არის აქ თავარი მოთხოვნა. ტექნიკურად რა მოთხოვნა იქნება დაყენებული, ალბათ მე რე რაღაცები შეიძლება არა ბატონო. ფაქტი არის რომ ჩვენ წინ დიდი გზა გვაქვს. პოლიტიკოსები თუ არ ჩაერთვებიან ამ საქმეში, ხო? არა, მოუწევთ ჩართვა არა, პოლიტიკოსები ჩაერთვებოდნენ დიდი სიამოვნებით, მაგრამ აი საზოგადოება წუნიობას იწყებს, რომ ის არ მინდა, ეს მინდა, ხო და აი ეს სანამ ეს გონებაში ჩვენ რაღაცნაირად არ გადავატრიალებთ ყველაფერს და არ ვიტყვით, რომ იცი რა, ყველა გვინდა. Მათ შორის ქართული ოცნებაც გვინდა. იმიტომ რომ იმ ხალხს ყავს 30 თუ 40% ამორჩეული, ხო? როგორ უნდა ვთქვა, იმ ხალხზე უარი, ხო? ისინიც გვინდა, ნაციონალური მოძრაობაც გვინდა, რომელიც შეიძლება მე საერთოდ არ მეხატებოდეს გულზე, მე მინდა ლელოც და საერთოდ სულ ყველა. მოდი, ერთიანი რაღაცა საბჭო შეიქმნას, რომელიც გადაარჩენს ქვეყანას. ბიძინა ივანიშვილი, ეს ყველაზე უფრო არ უნდა. იმიტომ რომ მისთვის გაერთიანება არის ყველაზე დიდი საფრთხე. Ამაშია საქმე და რაღაცა ტიპის გაერთიანება არის უკვე ჩვენ რაც არ უნდა ვქეკოთ და ვიკამათოთ რომ ვიღაცას მოწონს ეს ეროვნული თანხმობის მთავრობის იდეა და ვიღაცას შენიშნები აქვს ამის მიუხედავად მთავარ რაღაცეებზე თანხმდება საზოგადოების დიდი ნაწილი რომ ეს ხელისუფლება არის შესაძლებელი
და სასწრაფოდ უნდა გაუშვათ და სასწრაფოდ რო გვაქვს ძალიან ცოტა და როგორმე რეფორმები უნდა გავატაროთ რომ არ დავკარგოთ შანსი. გოჩა მერცხობა მოთქვა ძალიან კარგად. Politica არ არის მინდა, politica არ არის შემიძლია. Ხო, აი როგორ უნდა გავაკეთოთ ეს, ახლა ამაზე არის კამათი, ხო, და ეს ფორმებზე ფორმების ძიებაზე შეიძლება ვიკამათოთ ძიების პროცესში, ანუ მე მაინც მინდა კითხო როგორც უფრო ოცნების შიდა ამბების ცოდნე ადამიანს. Რამდენი ხანი აღარ ვიცი, მაგრამ რაღაცა ლოგიკა ალბათ გიკარნახებს, ხო, ივანიშვილს მეტნაკლებად ჩემზე უკეთესად მე მგონი იცნობ. Და ბატონ მამუკაძე უკეთესად, აი რას აკეთებს ხოლმე, სულ ვცდილობ გამოვიცნო რა, მეც და ყველა ვცდილობ გამოვიცნოთ. Რას აკეთებს? Რეალურად აქვს მას კიდე ილუზია, რომ შეუძლია გადაარჩინოს ყველაფერი ერთად, ძალაუფლებაც, სანქციებსაც გაექცეს, ისევ ისე იყოს მეფესავით, როგორც იყო აქამდე. ეს ხო შეუძლებელია და ანუ ამას ვცდილობს. სიმართლე რომ მე არ მგონია, რომ ესეთი შეშლილი იყოს. საწყის ეტაპზე, როდესაც დაიწყო მის პრორუსულობაზე ლაპარაკი წლების წინ, მე მაშინ ძალიან ბრაზდებოდი. Მე დაიწყო დაფიქრება. Ანუ როეს ახლა თითქმის დარწმუნებული ვარ რომ მას აქვს რუსული ვალდებულებები. Მე არ ვიცი ოღონდ რა ქვია ვალდებულებები შესაძლებლად ხო ხელისუფლებაში უნდა იყოს და ვერ შეინარჩუნოს. ამიტომ არის მე რომ ამიტომ არის რომ მას უნდა რომ მაქსიმალურად შეინარჩუნოს ხელისუფლება თორე ეხლა წარმოიდგინეთ რა მე იმასაც უშვებ რომ შესაძლოა ხა ბიზნა ევანჟელის ყველაზე მეტად უნდოდეს რომ გავიდეს სიტუაციიდან რომ არ უნდა დაიძულებულია რომ აქვს ამის შესაძლებლობა რომ გავიდეს ვინმე მისცევს ამის უფლებას რომ გავიდეს. აქ ეს თემაც არის. ჩვენ ხომ არ ვიცით რა დევს სასწორზე. მე არის გაფიქრებაც არ მინდა, მაგრამ ხანდახან ამაზეც ვფიქრობ, რომ მის ინტერესებს თუ დასჭირდა ამ ქვეყანაში ომი წამოიწყოს თუ არა, შეიძლება ამაზე დაიწყოს ფიქრი და შეიძლება თუ ერთ-ერთ თემად ეს განიხილა, შეიძლება მას უფრო აწყობდეს ის ყმადაღებული სიგიჟე, რასაც თავს ახოვებს საზოგადოებას. რაღაც გვეუბნებიან, რომ ივანიშვილმა არ ჩართო კონფლიქტი. Არ ჩართო კონფლიქტი, შეიძლება ივანიშვილს თვითონ უფრო დაავალეს, წამოიწყოს მის რუსეთს კონდიციები, ლეგიტიმური საბაბი აქ შემოვარდეს. კი ბატონო, ზუსტად ამას დროს უფრო ჩვენ გვამუქრება ომი. დიახ. თუ მას რუსეთის სწორედ ამას ვამბობ. Ანუ ვიცით რა, მას შემდეგ რაც ეს სიგიჟე დაიწყო ქართულმა ოსებმა, ეს იდიოტური ნარატივი თავიდან მეგონა, მაგრამ ეხლა მე რაც დრო გავიდა, ეხლა დავფიქრე რომ ნახეთ ამის ყურს უხედავენ შეიძლება საზოგადოებას, რომ თუ დასჭირდა ბიძინა ივანიშვილს, რომ მისი პოზიციები დაიწოს და ანუ რუსეთ შესაძლოა აქ იყოს ომი, ნუ არ ვიცი რანაირი ჰიბრიდული ისეთი როგორი. როგორი რეჩიხა ფაქტორი სამოქალაქო ომი დაუიანა. ანუ ჩვენ ეხა ვარ ძალიან რთულ ვითარებაში. გარდა იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილი არის რთულ ვითარებაში, ჩვენ რთულ ვითარებაში ვართ, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილისგან განსხვავებით, ჩვენ არ გვაქვს არანაირი ვალდებულებები საკუთარი ქვეყნის გარდა და ჩვენ არ გვინდა ომი. ბიძინა ივანიშვილს აქვს ვალდებულებები პუტინის მიმართ და მას უნდა თუ არ უნდა ომი, მას მაინც შეასრულებენ იმას, რაც იმ მოცემულობაში იქნება საჭირო. ამიტომ რთული გზა გვაქვს გასავლელი. ამიტომ ეხლა გავაგრძელებდი ბატონი მამუკას მოსაზრებას, რომ ძალიან კარგია და მე მესმის ეხლა ამ აქტივისტებისაც, რომ აი პოლიტიკოსების მიმართ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება არის საზოგადოებაში, მაგრამ 20 ივნისმა თქვა შემდეგი რამე, რომ დღეს 21 საუკუნის 2022 წლის მთავარი ეროვნული ამოცანა არის, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ ჩვენს ევროპულ ოჯახში. ამას უშლის ხელს ეს ხელისუფლება, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ხელისუფლების ჩამოშორება ხალხმა თქვა ეს, ჩვენ კი არა, ხალხი, რომელიც გავიდა 20 ივნისს თქვა, რომ ჩვენ გვინდა ევროპა და ეს ხელისუფლება უშლის ხელს. ამიტომ ეხა ინსტრუმენტები რა იქნება გამოყენებული ამაში, რომ ჩვენ ამ მიზანს მივახციოთ, ხო? ეს უნდა გამოჩნდეს გზა. ერთობიანი პროტესტი უნდა იყოს აუცილებლად. ეს უნდა გამოჩნდეს გზა და გზა. ამიტომ ვაუბრობ, ჩვენ გზის დასაწყისში ვართ და ყველა შემთხვევაში პოლიტიკური შემადგენელის ჩართვა ამ პროცესში აუცილებელი გახდება. აუცილებელი გახდება, აუცილებელი არ არის მაინცდამაინც, რომ ეხა ვიღაც იდგეს ტრიბუნიდან და ვიღაცას მოუწოდებდეს, ანუ პროცესში ჩართულობა მაგალითად ნიშნავს ბევრი მიმართულებით მუშაობას, აი ბევრი მიმართულებით. პოლიტიკოსებისთვის ხო არავის არ აუკრძალავს, რომ პარალელური პროცესი სწორედ ამასაა. აიყვანონ ხა მაინდამაინც ტრიბუნაზე ასვლა ხო არის? სწორედ ამასაა. გააკეთონ პარალელური პროცესი პროტესტის პარალელურად.
Permanentul acțiebit, vermoverevit, ca ați romansat, hoila perihelșia, hoila perita, zurksuka nu gaspotini, vermoverevit, amitom, pevrimi marturile vitari, samușam, stori, Mouț, eu sunt datmos de la upleba, mi-am dat omrom, rodesat, halhi, ibrunet, sakutar, upleba, ta legitimacija, aset ce-mi toși, rogor, ukana, car, vin, rogor, ideala, car, da, etgesma, stanu, tu, șida, velik, gama grebuli, arierti, idei, dari, se, rogor, arasote, sahla, me, maxos, se, cina sa ukoni, se, tmuzatia, nebiși, tmuzatia, nebiși, boloși, da, tmuzatia, nebiși, da, sahla, și, da, hlari, se, samba, mașini, zola, dam, tau, da, ce, niga, marjobita, da, mă, kide, blobis, mă, pobita, da, sunt unul. Ahlaci, knebase. Arvici, ogon, ramdenat, bevri, rame, șeleba, osami, stisca, sa, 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 Exitoia, da, ver, moestreba, da, sinam duele și hoamba, virari, Europa, goine, varot, și tcoen, democrația, ca da, uhuie, tic, schoacul la fel, meure, haris, hoamba, tcoen, democrația, ca da, uhuie, arat democrația, ucora, nas, permigi, rept, Europa. Sinam duele și acru, ce serie, ar ce nu bi chat artes, da, mova, her, hot, sa zoga, doi, bam, opoziția, roarga, va, albe, vino, ce serie, ar ce nu bi chat, arut, chatul, trucul, las, hoat, hormeti, puncti. Ai să arăți ce nu ești arăbist. A marche, etcam, ki dargoebi aris, magram okay, in dargoebs moevleba da sabolo jamshi es sa misagebi es archevneb. Ekhla aranai suro kristaluri chatar, mainci tsero ara. Mainci sa legitimatsiis problema ikneba. Auchevat ikneba legitimatsiis problema. Ando ikneba problema shegokneba Europastan. Ara. Chven ara khelisupleba. Khelisupleba shegokneba. Chven ara. Chven ba es tken asats bzanebt, vadamdeli archevnebi, namdvilad gamosavali ikneba. Magram ves pirlad rikshna gaaketos sa parlamento opoziciam da daikhmaros ara sa parlamento opozicia da khalkhi. Da me minda po magram sa parlamento opozicias amisvis chirdeba chota meti gambedaoba da tsin gadam tsin gakhvedo chota tsin. Gambedaoba ki arkhvia magas magas khvia ubralot komforti zonidan gamosvla. Chota tsin gakhvedo shodriamdeloba da politikuri netvera kuchash vitarebis khalkhi ar gamodis kuchash ager gamodis khalkhi kuchash. Da tken chebit isa qara. Kanit nu mati sakmis es imdenat mtkimneuli tema zogerti მათგანისთვის რომ აი უნდა გავანებოთ ალბათ თავი, იმიტომ რომ ერთი ორ შეხვედრაზე მინახავს როგორ ენთებიან, როგორც კი დეპუტატის მანდატზე ცხოვრობენ. პროცესს გაყვებიან აუცილებლად, რომ ოღონდ მათი დეპუტატის მანდატი. იმიტომ რომ მანდატის გარეშე ვერ წარმოუდგენია თავის თავი, მათთვის მანდატი ამთავარი, დაგვით როგორი ამბავია. ლაპარაკი დამთავრებული მაქვს დიდი ხანია, აღარ არ მაინტერესებს, არ ვთვლი რაღაცა. მაშინ რაზე ლაპარაკობთ? არსენალში არ ვთვლი, აი პარლამენტის დატოვებას პოლიტიკური ბრძოლის არსენალში არ განვიხილავ, იმიტომ რომ ვიცი რომ იქ ზოგიერთი ისეთია, რომ მანდატის გამო მოკვდება ადგილზე, არ გამოვა. Ai ქვეყანა რომ დაიქცეს ისიქიდან არ გამო, რამდენიმე ადამიანი ვიცი პარლამენტში ხوارებს არ დავასახელებ ოპოზიციიდან არ გამოვა, შანსი არ არის. Ამიტომ მოდი ივანიშვილი სანქცირებაზე ვილაპარაკოთ ბოლოს, რამდენად რეალურია ეს ამბავი ბატონო მამკა. Მე მეჩვენება რომ პროცესი მიდის თანმიმდევრულად და ლოგიკურად. Ის რომ ამერიკა რაღაცნაირად გვერდზეა ამ პროცესში თითქოს არაფერი გვერდზე არ არის. არა. Pabe ganshade bebe bistul sa zresit nahet, Ivanishvili sankcireba za lapara kitajsko Europarlament ma, Eurocomisia mogu amiguanishtaro te oligarchizacija ga aketet, da, Ucrainele bi aktivroben, Europarlament are bi aktivroben, ai,
ai congresmenii de senatori, bi, ahla, agri ambobdne, schotașori, se geni, sancțiile, ahla, rahat, snairat, titkos, kad șerebule, bi, nem ce baș, tabeștile, barom, avela pericale, logicurat, midisima, nișuli, sancțiile, bam de, tan mokle, de. Tutor mehaus. Ei, tutor nați mehaus. Tutor mehaus, da, mis taurubas mehaus, se satură, și absolut, și de ce zlo, ai țile bine, acolo, la pere stau ide. Arico s-a cerut, este histida, este suleluri retorica, dar l-am zgua europarlamentare, se zăști. Meore, ucrainele bandaițe, zalien ca hizie nebulive, ca viro, de sați, schoada schoad donis, cinunike, ma ucraine, den daițe, ce. Nu, sostko, n-am gadat se mași, zalien ca brazebuli, ca dura, scuia, ma se abovem, kice bule bebe, ai da, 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 როდესაც დაი, ძალიან კარგი, აი როდესაც დაიდება, მტკიცებულებ და როგორც გავიგე, აქითკენ მიდის საქმე. სულ ნავთობის შემთხვევით არ მოხვედრილა. ეს რა არა, ხა, და თქვა ამბობთ ამერიკელების გარდა შეიძლება რამე გაკეთდეს, გამორიცხული ამბავია. ეს ინფორმაცია ამერიკელებისგან წამოვიდა. მე ამასაც თვითონ არ ამბობენ არაფერს, მაგრამ ეს გაფრთხილება. მთელი სადაზვერო ინფორმაცია ბრიტანეთის და ამერიკის დაზვეროა ჩვენ ვიცით. შეიძლება ბოლო გაფრთხილება იყოს. იქ კელი დეგნანმა თუ ნახეთ როგორი განცხადება გააკეთეთ. ჩვენ ძალიან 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 ისეთ სკრუპულოზურად დავაკვირდებით ყველაფერს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. მე მგონი წლის ბოლომდე ივანიშვილი სანქციებს ვერ აცდება. არ ვიცი შეიძლება. გააჩნია როგორ მოიქცევა. გააჩნია თვითონ იჭრის იმ ტონს რომელზე ზი. აი ასე თუ გააგრძელა ვერ აცდება სავარაუდოდ. ძალიან რეალურად ჩანს მოკლედ შეგვიძლია ვთქვა მისი სანქციები. Ხო, ამ შემთხვევაში თუ სანქციება მოხდა მისი, ხო? Თუმცა აი ზოგიერთი მისი ესე იგი ადვოკატი ამბობდა, რომ ის პრაქტიკულად უკვე სანქციებული, იმიტომ რომ მას არ აქვს წოდომაო მაზე, მაგრამ ეს ესე არის, სანქციება კიდე ცოტა სხვა რაღაცებსაც გულისხმობს, შეზღუდვებს და აი შეზღუდვები ძალიან მკივნეული იქნება მისთვის და ოჯახისთვის. Და ბოლოს კითხავთ და იგივე კითხვას მოგცემთ ანი და მე რომ დავასწრო. Თავარი ისეთ რა არის ხელისუფლების მდგომარეობა ამ შემთხვევაში. აი ეგ მინდოდა მე კიდე. Ეს არის უძილესი. Რამდენად ფუნქციონირებად იქნება რამენაირად და სანქცირებული ბიძინა ივანიშვილი. ერთი წუთით წარმოვიდგინეთ, ბიძინა ივანიშვილი დაასანქცირებს. ხო შეიძლება ღარიბაშვილმა თქვას, მას მე სულ ვიმეორებ დღევანდელ გაცემაში. Კიდევ ვთქვი, მას თავის ფულიც აქვს უკვე. Თავის ინტერეს ჯგუფებიც აქვს. რუსეთთან კავშირებიც უშუალოდ აქვს. არა ბიძინას კავშირებს არამედ. ცალკე კავშირი მაგან დიდი ხანია დაალაგა. ჩინელებთან კავშირებიც აქვს. ალტინფო წყავს კიდე და კიდე ბევრი ჯოჯო და მთელი რა ვიცი მე სიბინძური სისტემაც აქვს აწყობილი, ხო? ხო შეიძლება თქვას ღარიბაშვილმა რომ ბოდიში ბატონო ბიძინა ვერ გიშველეთ, კარგად ბრანდებოდეთ, გავაგზელეთ ახლა ჩვენ ქვეყნის მართვა. ღარიბაშვილი საბედნიეროდ არ არის იმ დონის ფიგურა, რა დონისაც არის ივანიშვილი, ანუ ძალიან სერიოზული. ძალაუფლებაზე ჩაბღაუჭებაში დაემსგავსა. ძე ჩაებღაუჭოს და იყოს ისიც რა. როდესაც ფრენელი ჩაბღაუჭებული ხარია გადაკეთილი თვითონ. Ხალხო, მე სვავ ამბობ, ნოესთან მისი ინტერვიუ იყო ეს საოცრება. მე ორჯერ უყურე ამ ინტერვიუს და არავინ არ უყურა, მე მგონი ჩემს გარდა და სულ ამბობ რომ მოусმინეთ. მისი დამოკიდებულება ძალაუფლებისადმი იქ ჩანს. ის ოცნებობდა ამაზე, სულ ოცნებობდა პოლიტიკოსოთი. მაგრამ ერთადერთი მომენტი მას სხვა გამოსავალი არ ექნება. აი ეგ მიმართავს რუსებს. Თუ ბიძინა ყოველთვის ითამაშებს აქეთაც და იქითაც შევარდნაძესავით. Ეს პირდაპირ ჩაბარდება იმას. Აბსოლუტურად. ხო, პრინციპში ამას ხადაგებს სამი თვე. და ახლა ამას ვერ ხედავს ხალხი და თუ ხალხი ამის უფლებას მისცემს, ნუ ეგ უკვე მაშინ ჩვენი პრობლემაა. არა, ღარიბაშვილი მზად არის, რომ პირდაპირ რუს შემოიღოს და ჩაბარდეს. ანი, როგორ წარმოგიდგენია, ბიძინა დასანქცირებული, აი რა ხდება მეორე დღეს. არ გიცნობთ ბატონო ბიძინა უკაცრავად? აა ესეთი ამბავი იქნება. ეხლა მოდი რა ვთქვა, აი ქართული ოცნება რატომ არის კარგი ადამ კონკრეტული, აი მაგათად გეტყვით იქ მათი მომხრეების 5%-ს ვიტყვი, რომ შეიძლება ობიექტურად, აი რაღაცა ემოციურად რაღაცა მაგochondes. დანარჩენისთვის ხო, ქართულ ოცნებასთან სიახლოვე ნიშნავს იმას, რომ მისი პირადი კეთილდღეობა არის დაკავშირებული ამასთან. Და უცებ ხა ხვდებიან რომ ბიძინა ივანიშვილი დაასანქცირეს. ეს ქართული ოცნება არის კობახიძის, მდინარაძის, თალაკვაძის და ვიღაცების უსახელო უგვარო ადამიანების. Და ეხა ეს ადამიანები, ერთი წახარი, ეს ადამიანები დაიწყებს ეს ადამიანები აზიან საქართველოს ბიუჯეტს. ოცნების ხარდამჭერები, ვინც ახლა Facebook-ზე ყვირიან, ვინც ეთერებში გადიან, ვინც ჩვენ გულანწყავენ, მიწაში გვდებენ, ყოველ თვიურად იღებენ ათასობით ლარს. Ara ბიძინა ივანიშვილის ჯიბიდან უკვე კარგა ხანია ბიძინა ივანიშვილი. Არაფერს არ აფინანსებს, არამედ ჩვენი ბიუჯეტიდან მოპარულ ფულს. აი, გვარებს არ ჩამოვთვლი ხა, ტროლებს რო გვანან და ნამდვილი ადამიანები რო არიან ზოგიერთი ქალბატონი.
საზის ღრობებს რო წერენ და აი ისტერიკაში რო არიან ღარიბაშვილის გამო და ივანიშვილის გამო, ესენი ჩვენი ბიუჯეტის ფულს წოვენ, სისხლს წოვენ ამ ქვეყანას რეალურად. ისევ წავა იმ ბიუჯეტის ფული, კაცო. ბიზნესა სანქციები ექნება თუ არა, ჩვენი ბიუჯეტის ფულს ისევ მიცემენ ვიღაცა მერიაში რო ერთი გოგო არა, რაღაცა ქერის ორმოში ვარ, ფარო ხარია, რო ქერის 20-ის ქერის ორმოში ვარ. კი, რამდენი ხანს იქნება მე? Ეს ხო დიდხანს ვერ გაგრძელდება. Ну, რავიც, რა. Ара, ара, დიდხანს. Ай, ჩამოიშლება ეს ხელი. რა თქმა უნდა, ნინო, რა თქმა უნდა. აქამდე მივდიოდი, აბა, თუ ბიძინა ივანიშვილი დასანქცირდა, ყველა დაიწყებს, მაშინვე დაიწყებს ვირთხის ფსიქოლოგია მოქმედება, დაჭამენ ერთმანეთს. Იქ თუ რამე აჩერებს ამ პროცესს, არის ზუსტად ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი, თორე დასანქცირებული ბიძინა ივანიშვილი ნიშნავს ამ ადამიანებს არის უკვე ანი და რა თქმა უნდა ჯერ კიდე იმედია რა არის ეს მოძრაობა ჯერ კიდე იმედია ბავშვი უნდა იყოს მუტვინო შეიძლება იყოს რომ ვერ მიხვდა რომ მალე ბიძინა ივანიშვილი დასანქცირდება რა შესაძლოა ხდებიან მაგრამ ჯერ ხო მათ აი ეს მოცემულობა არ დამდგარა რატო არ არის თქვენ ნაცები გახსოვთ 2012-ის არჩევნების წინ აბსოლუტურად დარწმუნებულები რო იყვნენ რომ 70% არის მიწა ეცლებოდათ ფეხის ქვეშ და მაინც არწმუნებულები იყვნენ და ახლა მინდა უთხრა ბიზნეს მიწაგრეცლება ფეხში პოლიტიკური ბიზნესი ბიზნა ივანიშვილი მარადიულია მაინც არა ესე არ არის არ გონიათ არაფერი არ გონიათ ესენი ხათაშვილი საკმაოდ ცივი გონებით უყურებთ რომ საერთოდ როცა იდეისგან დაცლილი ხარ აბა მეტი რა გამაზე გახ გამახველებული რომ აი იქ იყო ჩასაფრებული რომ იქ შეკეთდღობას რამე არ დაემართოს ძალიან კარგად იციან მაგრამ ვიდრე არიან უნდა ბოლომდე ეს ვითარება გამოიყენონ და მერე შეეცდებიან რომ იმ მეორე ვირთხას დაასწრონ რომ არ შეჭამონ მთელი ამბავი იქნება. ყველაზე ცუდ რამეზე ვლაპარაკობ, მაგრამ სამწუხაროდ ეს რეალობა შექმნა ქართულმა ოცნებამ. მე მგონი საქართველოს ბოლო წლების თუ 10 წლების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე რთულ და საინტერესო პერიოდში ვართ ახლა ეს უახლოესი თვეები. მე თუ მკითხოთ სამარცხენო პერიოდში. ასევე, სხვა შორის დღეს Facebook-ზე და YouTube-ის კადრები ედოთ შევარდნაძე, როდესაც ჩადის სტამბოლის სამიძე და რომ მისდევს მას პოლიტიკოსები და აი როგორ ხვდებიან მას და რა ფიგურა იყო ხო ეს წონა ქონდა აგი და ძალიან დიდი წონა ქონდა მას და ხო როგორ ჟურნალისტი ანუ როგორ ხვდებიან მას ვარსკვლავები დროინდელი მსოფლიო ლიდერების თანა ვარსკვლავედი და მართლაც ძალიან უკან წავედით კლასი დაგვივარდა. ეს კიდე კარიდორებში. აი ასე უბღერდა ჯონსონი ხარბაკს მე დაფიქრობ რომ ძალიან ეჯავრება რატოღაც ასე მგონია. იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ მას როცა ზელენსკის ხვდება როგორია. ხოცერ ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა შარლ მიშელის მაგიდასთან რა ითქვა. ეს გასაგებია ჯონსონი რომ ებღერებდა მაგრამ მე არ მგონია რომ დამოკიდებულებაც ვიცით. მე არ მგონია რომ ესეთი ტკბილი სიტყვებით გამოეშვათ ხარიბაშვილი იქიდან. ამიტომ ის უფრო საინტერესოა იქ რა ითქვა და ძალიან მართლა მაინტერესებს რა ინფორმაციები ჩამოყალიბდა. ხუდები იყვნენ თუ კარგები იყვნენ პოლიტიკოსები ყავდა და რაღაცა მოღვაწეები ყავდა ხელისუფლებაში. ვიად გამსახურდა იყო მოღვაწე, დისიდენტი, მას თავისი ისტორია ჰქონდა, შევარდნაძე იყო მოღვაწეთან მსოფლიო დონის, სააკაშვილი პოლიტიკოსი იყო, ყველაფერს თავი გავარდა. ქართულად სამაში პოლიტიკოსები არ არიან. პოლიტიკოსი არ არის საერთოდ და აი ამ თულეს პროცესში. არა, სამაგერო ხალხი და პოლიტიკოსები ვდგევართ გარეთ და ვიცავთ ჩვენს ინტერესებს. ამიტომ ვერ მოგვერევა ეს ხელისუფლება. ძნელია, მაგრამ აუცილებლად გავარდოთ. რა პარაგი იმას და ჩვენ უნდა მოვერიოთ თორე. აუცილებლად გავარდოთ. აი, ძნელია, ჩვენ ხარეს არის სიმართლე და ჩვენი ქვეყნის ინტერესები. სააკაშვილი დავამარცხეო. სააკაშვილი პოლიტიკოსი იყო და მიხვდა რომ უბრალოდ არ შეიძლებოდა იმ დღეს უკვე არჩევნებს ვეღარ გადააკეთებდა და უნდა წასულიყო. და ივანიშვილი ვერ მიხვდება. ვერ მიხვდა, ვერ მიხვდება. არ მიხვდება. ის ის კაცო იქ გადააკეთეთ, არ მაინტერესებს. აი, გარიბაშვილი არის. ის აქვია ცეცხლი და მახვილი დავიცავს საქართველოს კი არა, საკუთარ სკამს დაიცავენ. ეს აი ეს არის ყველაზე. სინამდვილეში ივანიშვილი ხელისუფლებაში დასავლეთმა მოიყვანა, იმიტომ რომ ზუსტად დასავლეთის შიშით ვერ გაბედა მიშამ. ის გაიგეთები და დასავლეთი წაიყვანს ისევ ხელისუფლებიდან როგორც არა როცა გვაყვედის რომ ამიტომ მე ის მოვიდა დასავლეთი რო არ ყოფილიყო ბატონო ბიზნა თვალს ვერ დაკკრავდოთ ვერ ისეთებს გიზავდოთ მიშა ხო რეზოლუციით დავიწყეთ და რეზოლუციით დავიწყეთ და ბატონო მამუკა ხო ჩემზე კარგად ის დიპლომატია აი იცით როგორ აი რეზოლუცია მართლა მე რამდენჯერ მე წავიკითხე და მივხვდი რომ როგორი თანმიმდევრული როგორი გათვლილი
არის მათი პოზიცია საქართველოსთან მიმართებაში და თუ ვერ წაიკითხა ბატონმა ბიძინამეს რეზოლუცია ძალიან ცუდი მისთვის. კარგი, მადლობა. კვანდის გახსნა იქნება აუცილებლად წლის ბოლომდე, ხო, რაღაცა ფორმით. Ესე ვარ გაგძლებდა. თავარეთ ცუდად არ დამთავრდა ეს ხო? ამის რისკები არის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მამუკა გამყრელიძე, ანი მიროტაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. გემშვიდობა.